Rusuli samkhedro tsurtnebie droebit okupirebul Abkhazetsa da Tskhinvalshi. Kremli jariskatseb savaraudot frontis khazze gasagzavna damzadebs. Stavleba jer kidev 3 dghis tsin 15 agvistos daiqo, tumtsa ofitsialuri Tbilisis pozitsia sazogadoebistvis amdronde utsnobia. Sagareo sakmeta saministros ar gamouqveqnebia arts erti ganzkhadeba, sadats isini droebit okupirebul territoriebze ukanono tsurtnebs gmoben. Utsnobia khonda tu ara sagareo უწყებას ამ პროვოკაციულ ფაქტთან დაკავშირებით კომუნიკაცია დასავლელ პარტნიორებთან. ნინა მაჩაბელი გვეტყვის უფრო მეტს, რა ვიცით ამ სწავლების შესახებ. Დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში წურთნები ახალი არ არის. გასულ პერიოდში ძალიან ბევრ ლოკაციაზე ყოფილა წურთნები ჩატარებული, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვითარება არის გასათვალისწინებელი. როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, 3 დღის წინ დაიწყო წურთნები. რუსეთის სპეცსამსახურები მარიონეტულ რეჟიმს ეხმარებიან იმისათვის, რომ ჯარისკაცები გაწურთვნენ და დიდი ალბათობით კურსკის ოლქში გააგზავნონ, იქ სადაც რუსეთს ახლა ყველაზე ძალიან უჭირს. ასევე მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ გასული პერიოდის განმავლობაში დროებით ოკუპირებულ ცხინვალში არ შეინიშნებოდა მსგავსი წურთნები და ამის შესახებ არ ვრცელდებოდა ინფორმაცია, თუმცა ახლა შეინიშნება გარკვეული ტიპის მოძრაობები და ვრცელდება ასევე ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს წურთნები და სწორედ აი ეს აძლევთ სპეციალისტებს, მათ შორის ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებს, იმის თქმის საშუალებად, რომ სწორედ რუსეთი ახლა ამზადებს დროებით ოკუპირებულ საქართველოს ტერიტორიებზე ადამიანებს, რომლებსაც გააგზავნიან ფრონტის ხაზზე. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, ეს არის პროვოკაცია რუსეთის მხრიდან. გაგოჩნია კადრები, სადაც ძალიან კარგად ჩანს, როგორ გააქტიურდა ბოლო პერიოდში ცხინვალის რეგიონი. გულისხმობ ასე გააქტიურებას ცხინვალის ბაზაზე, სადაც ამ ბოლო წლების განმავლობაში ნამდვილად არ შეინიშნებოდა ასეთი აქტიური მოძრაობა. ჩვენ ამ ცოტა შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ, რისთვის და რატომ გააქტიურდნენ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები. ორი ვარიანტი არსებობს და ორი ვერსია, რომელსაც ყურადღება უნდა მიექცეს. პირველი არის ის, რომ შესაძლოა რუსეთი ითხოვს დახმარებას კურსკის მიმართულებაზე, ან უკრაინის რომელიმე ცხელ მიმართულებაზე და ამიტომ გააინტენსიურა წვნები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საიდანაც უკვე წაიყვანს აი ამ ცოცხალ ძალას უკრაინის მიმართულებით. და მეორე ვერსია არის, და ჩვენ უკვე ხშირად გვესმის სამწუხაროდ ესეთი განცხადებები რუსეთის მხრიდან, რომელიც უკავშირდება საქართველოში ჩასატარებელ არჩევნებს. ამ პროვოკაციულ ნაბიჯს, როგორც ხედავთ, ქართული ოცნება დუმილით ხვდება და არაფერს არაკეთებს. ჩვენ ყოველ შემთხვევაში არც განცხადება ოფიციალურ დონეზე არ მოგვისმენია და არც რომელიმე სამთავრობო გვერდზე განცხადება არ გამოქვეყნებულა, რომ გმობენ ამ უკანონო წურთნებს დროებით ოკუპირებულ საქართველოს ტერიტორიებზე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ არაფერი ვიცით ამ დრომდე, რას აკეთებენ საერთაშორისო დონეზე, იმისათვის, რომ ეს პროვოკაციული წურთნები და სამხედრო სწავლებები აიკრძალოს, ანუ უბრალოდ დაგმონ მაინც ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ხელისუფლების წარმომადგენლებმა. ამ დროს კი ჩვენ სპეციალისტებისგან და აფხაზეთის თემაზე მომუშავე ადამიანებისგან გვესმის, რომ ეს არის ფაქტობრივად დანაშაული, როდესაც საქართველოს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს რუსეთის ჩართულობით უკანონო წურთნები და ამაზე ხელისუფლება დუმს. რა თქმა უნდა, ეს არის საყურადღებო. საყურადღებო რამდენიმე თვალსაზრისით. პირველი იმით, რომ ზოგადად ეს წურთნები ტარდება რუსეთის ოკუპაციური ჯარების დახმარებით და მონაწილეობით. მეორე ის, რომ მაინც ეს არის სამხედრო აქტიურობა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რასაც რა თქმა უნდა ყურადღება უნდა მიექცეს, როგორც სპეციალური სამსახურების, აგრეთვე რა თქმა უნდა ჩვენ ალბათ გმართებს, რომ საერთაშორისო საზოგადოებას დაწვრილებით ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ ესეთი სამხედრო
სამხედრო აქტიურობა ხორციელდება არაკანონიერად ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ყველა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რა თქმა უნდა, საქმის კურსს უნდა ჩააგნოს, ყველა ხერხი და ღონე უნდა მოიხმაროს, რათა ეს წრთნები სამომავლოდ მერე უკვე რუსეთმა არ გამოიყენოს უკრაინის წინააღმდეგ და ჩვენ წინააღმდეგ. ეს რაც ხდება, ეს არის კავკასიაში დესტაბილიზაციისკენ მიმართული, რასაც რუსეთი აკეთებს და ეს დესტაბილიზაცია რა თქმა უნდა ჩვენთვის საფრთხის შემცველი არის. ამიტომ ყველა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები საქმის კურსში უნდა იყოს ამ ფაქტთან დაკავშირებით. თუმცა სამწუხარო ჩვენ ვხედავთ ამ კმედით ნაბიჯებს ხელისუფლების მხრიდან. ახლა ხელისუფლების ქართულოცნებას ყველა საერთაშორისო პლატფორმა გამოყენებული უნდა კონდეს იმაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ აკეთებდეს განცხადებებს, ელაპარაკებოდეს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომ ის უკანონობა მინიმუმ დაგმონ მაინც, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ქართულიოცნება დუმილს ამჯობინებს.